აღდგომის მარხვაში პარასკევი ყველაზე მძიმე დღეა. ქრისტიანები ამ დღეს უფლის ჯვარცმას იხსენებენ. სახარება გადმოგვცემს, რომ პილატეს ბრძანებით მაცხოვარი ორ ავაზაკთან ერთად გოლგოთას მთაზე ჯვარს აცვეს. მის გვერდით მხოლოდ ღვთისმშობელი მარიამი და იოანე მახარებელი იყო. კვერცხის წითლად შეღებვის ტრადიცია, რომელიც აღდგომის დღესასწაულის სიმბოლოა, გადმოცემის თანახმად მარიამ მაგდალინას უკავშირდება. სესტაფონის ღვთისმშობლის საკათედრო ტაძრის ღვთისმსახურმა დეკანოზმა სერაპიონმა მრევლს დასრულა საქართველოს აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული მიულოცა. მამისა და დაძისა და დასულისა წმინდისათა პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული, მიულოცა მის უწმინდესობას საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, მიულოცა მარგვეთისა და უბის ეპარქიის მღვდელმთავარს მეუფე მელქისედექს, მრევლს და ზოგადად სამყაროს თითოეულ ადამიანს მიულოცა ქრისტეს აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. აღდგომის დღესასწაულმა განაპირობა ის, რომ თითოეულ ადამიანს მოგვანიჭა უფალმა სულიერი ბედნიერება, მოგვანიჭა და გამოგვიხსნა თითოეული ჩვენთაგანი ადამ და ევას წევისაგან და მოხდა თითოეული ჩვენთაგანისათვის იმ დიდი ბედნიერების მონიჭება, რომელი ბედნიერებაც არის, რომ ცათა სასუფეველის კვიდრი შეგიძლია გახდეთ თითოეული ჩვენთაგანი და ამისათვის უფალმა თვითონ თავისი ცხოვრებით გვიჩვენა მაგალითი, განკაცდა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელში, შემდეგში ჯვარზე გაეკრა და ჯვარცმა დასრულდა მისი კვეთით აღდგომით და გამოგიხსნა ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი ძველი აღთქმის, ესე რომ ვთქვათ, პერიოდიდან და მოგვანიჭა სულიერი ბედნიერება.